აიღეს. დაიბადე 1916 წელს დაღესტანში. ჩამოვედი ჩანტლის ყურეში 1980-იან წლებში. იქიდან ვარ აქ უკვე 43 წელიწადი. ვარ მასწავლებელი ბიოლოგიისა და ქიმიის. ძნელი იყო, ძნელი აი 90-იან წლებში ზაცუ ველოდებოდი იმას. დღეს ხვალე აი ჩხუბი რამე აყალმაყალი თელ რაიონში იყო ერთმანეთზე გადაკიდება სხვადასხვა ლოზუნგები თავის იმაში წადითო დაღესტანში თქვენი ის არის იქა იყო ეგეთი ნუ ძალიან ის არ გაგზელდა აი ახლა ეგ ყველაზე დამოკიდებული იყო აი მეზობლობაში აი აქ რაღაცა არისო ეგეთი აი ახლოსოფლები თუ გინდა აი ჩვენი ახალი ის ჩვენი საბჭოთ კიკანი აკავრები არ იყო. ნუ ჩამოდიოდნენ ზოგი აი ისინი ნაციონალისტები რაღაცა ისინი ამბობდნენ. წადით. 40% აი სოფლიდან გადავიდნენ. თავრობასთან პირველ რიგში საბავშვო ბაღისა. მოვითხოვე რამდენი ხანია მარტო გახსნეს ეს ხუთწლიანების სკოლაში ისა დაშკოლნიქია იმას და დანარჩენი არალე. არადა თა ახლადიანი იყო წელს მოსული აქ მაისში მე მგონი და შეხვედრა გქონდა იმაში სარუსოში პირდაპირ ქალი მემნება თუ 64 ბავშვიო სოფელში საბავშვო ბაღი ავტომატურად უნდა გახსნა იყო ჩვენი ის მერი მერმაც თქვა და ამკიცე ჩვენ რომ არის ამაგდანი ბავშვი და თა ახლადიანმა თქვა 50 ბავშვიო აუცილებლად უნდა იყოს ბაღი რაც მე დაიბადე მესულვით რომ წყალი არ არის სოფელში, წყალი არ მოუყვანია. წყალი არ არის საერთოდ არ მოდის. თუ იწიმებს, მრუე წყალი მოდის, უნდა ჩავიდეთ ჭიკანში, ან დაიყიდო ეს დასალევი წყალი. ესე არ არის, არ მოდის. ეგრე არის სულ ყოველთვის პრობლემა მაგ წყალზე. რომ მოდიან, რომ ვევნებით, დაგვწინიან. სულ ყოველთვის ეგ პრობლემა გაქვთ, სხვა პრობლემა როგორ რატო არა გაქვთ, რატო არ გვევნებით. რაც არ იმას ვევნებით, მაგრამ ადრე არ არის. აბა წყალი რო არ არის მე სისტენა მოიტანა ერთხელ აოსე ბალონები, ის ჭურჭლები, ის უხმარო ხანდახან იქ მანქანა რო შოლო ის მოგვაქვს ჭიკანიდან. ეგრე ცხოვრობთ ბავშვებიც მეც. არის სოფელი სპორტსმენების აუზე. ვერ გახსნა სახელმწიფომ და აი კერძო სავით არის გახსნილი სოფელმა დარბაზი. 20 ბავშვი ვერ შედის. პირობები არ არის იგინური, არაფერი არ არის. ძალიან ცუდი მასია. არა და თელ ინფორმაცია თქვენს გექნება თუ სპორტკომედიაში ხედავთ, ყოველ თელ რესპუბლიკაში დადიან გორამდე, გორიდან ზუგდიდი ყველგან დადიან აი თავისუფალ ჭიდაობაში. და არის წარმატებები ბავშვებისა და მაგდენივე ბავშვი არის გარეთ დარჩენილი. არ შევიძლია მიღება იმაში არალი დარბაზე. ამ ამბობენ ყვარელში გადადი ყვარელში ტრანსპორტირება ჭირდება ბავშვია პატარა.
აი ეგ არის კიდე ერთი პრობლემა ჩვენი. განცხადება შევიტანე დახმარებაზე. მე მყავს შვილიშვილები, სამი შვილი მყავს, არც დედა არ არის აქ, არც мама. мама წავიდა საზღვარგარეთ. რამდენ ხანია განცხადება შევიტანე, შემოვიდნენ ნახეს სახლი. იგეთი მდგომარეობა, იგეთი ის მაქვს სახლში. თუ გინდა თქვენ წამოდი ნახეთ ჩემი სახლი და ჩემი ბავშვებიც. და რა ვიცი, ნულები მეტი ქულებია ის დაწერა მეტი, ერთი გოგო იყო მოსული შემოწმებაზე. რაზე დაწერა არ ვიცი. ჩვენ ყურადღება არავინ არ აქცევს, რა ვიცი. თვითონ რო გჭირდება, მერე მოდია, ხო, ხო, გავაკეთებ. ახლომდებარე მაშინ მოდი. ხო, ეგრე. აბახათო შენი წაბახათო მაშინ იცი. დაგვეხმარე, დაგვეხმარე, შენ უნდა ესაქნა. პირველი შენ უნდა იყო, შენ თუ არა, არა, ჩვენ არა ვართ. აი, ჩვენ სოფელში სახელმწიფო ხრიდან მიწები არ არის მიღებული ფაქტიურად კანონიერად. ჩვენ სოფელმა მიიღო მიწა ახავე მაცხოვრები ქართველმა მიიღო გექტარი და 25. ჩვენ მივიღე 0.5 გექტარი. თივის არუსო არაფერი არ მიიღო. თვითონაც ისინი არ მოითხოვეს, ჩვენ მოითხოვე. მე დავწერე განცხადება პირდაპირ თავრობაში, კი წაკი და მაინც 50 მილიონი მივიღე ჩვენ. ახლა ზოგი მიწებია წასულებისა ჩვენ ხელში, ვერ აფორმებენ. ანუ საქართველოს მოქალაქეები კი ჩვენ ვარ. მაინც ფლიან რაღაცა უცხო იმას და ჩვენთვის იმ დროს უთხრეს საზაზღვრო ზონაო და არ შეიძლება სხვა იმაზე ეროვნებაზე გაფორმება მეტი მიწების გაცემა. ჩვენ ხო საქართველოს მოქალაქეები ვარ.